Chanel's Samodelo Sakhlis kide verti kolektsia da gamorcheuli chveneba kartveli fotografis obyektivshi Mariam Sichinova Hamburgshi dagegmili qolaze moduri shekrebis gasashukeblat Chanel's mitsvevit moxta. Fotoebi elektronuli sirtsis ert-ertma qolaze gavlenianmo blogerma ukve gamoakvarana. Киноварсковები და სამოდელო ბიზნესის ყველაზე გავლენიანი ადამიანები შანელის სამოდელო სახლმა ამჯერად პარიზის ნაცვლად ჰამბურგში შეკრიბა. Ახალი კოლექციის წარსადგენად დაგეგმილ ორიგინალურ შოუზე მიწვეულ რჩეულ ადამიანთა შორის ქართველი ფოტოგრაფი მარიამ სიჭინავაც აღმოჩნდა. Მქონდა იმის შესაძლებლობა, რომ ადრე შევსულიყავით, გვენახა ის საოცარი გარემო, რაც იქ იყო. შოუზე, ნუ არ ვიცი, ძალიან Ти же говорила, что ты нас вот как интро, это все у нас ძალიან ისუათად ხუნახო. Мариам Сичинавას ვიზიტი ჰამბურგში საქმიანი მიზეზით დაიგეგმა. შანელის სახლის გადაწყვეტილებით ქართულ ფოტოგრაფს გამოცემებისა და სოციალური ქსელისთვის შოუს ამსახველი ფოტოების გადაღების გარდა ელექტრონულ სივრცეში ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი დამოუკიდებელი მოდელის ნიკოლ ვარნის გადაღება დაევალა. სრული შემოქმედებითი თავისუფლების პირობით. Абсолютно ყველაფერი იყო ორგანიზებული შანელის მიერ, დაწყებული ფრენი, დამთავრებული ნიცხოვრება, აბსურდება, ну, ყველაფერი აბსურდულად გადაადგილება. Николай ზოგადად თანამშრომლობს ძალიან ბევრ მოდის სახლთან. Да, ეს იყო მისი ერთ-ერთი პროექტი და მისი რეკომენდაციით ამარჩიეს მე. Вам просто не мешало. Это чем ты сабенди ты гамонстерлоба иго. ჩვენების ადგილზე დაგეგმილი ფოტო გადაღებების გარდა მარიამ სიჭინავამ შანელის სამოდელო სახლის მიერ საკუთარი ჩვენებისა და ახალი კოლექციის პოპულარიზაციის მიზნით მოწვეული სოციალური ქსელის ვარსკვლავი ჰამბურგის ქუჩებშიც გადაიღო. Ძალიან მიხარია, რომ მარიამი მიიღებს დარწმუნებული ვარ, დიდი და სასიამოვნო სიურპრიზი მელოდება, როდესაც ფოტოები გამჟღავნდება. თუმცა ზუსტად ვიცი, რომ ძალიან ლამაზი იქნება. მარიამთან მუშაობა განსაკუთრებულად სასიამოვნოა. ის ძალიან ნიჭიერი და მოდური ქალია. Аварчет танцацмели, ра онда гадагвего, მე და ნიკოლს ვიყავით, ხოლმე მე და ნიკოლი ყველანაირი დამხმარეს გარეშე. Да, когда выйдет им конкретно локация, где рад с манамде аварчит. Ძალიან мартива, ძალიან ушвалот, чай арам ყველაფერმა და შედეგებით ძალიან ხატრული გამოვიდა. Ცნობილი ბლოგერის 2 მილიონიანმა Instagram აუდიტორიამ მარიამ სიჭინავას ფოტოები უკვე შეაფასა. შანელის სახლის მიერ დაგეგმილი ფოტოგადაღებების შედეგი ბლოგი ავსტრალიამაც გამოაქვეყნა. Мариам Сичинавას მიერ დანახული შანელის ახალი კოლექციის ასზე მეტი კადრი და ყველა შანელის სახლის საკუთრება. ქართველი ფოტოგრაფის მიერ გადაღებულ ფოტოებს სამოდელო სახლი მომავალშიც გამოიყენებს.